მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ატვირთული ვიდეოები და პირდაპირი ჩართვები. დღეს ტაროს გავშლი ასეთ თემაზე. როდის გამოჩნდება ჩაფიქრებული პიროვნება? რას ფიქრობს? ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ესე იგი, ჩვენ გვაინტერესებს რას ფიქრობს და გადმოდგავს თუ არა ნაბიჯს. შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს არჩევითობის პრინციპით. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, ის ვარიანტი იქნება თქვენი. იშლება პირველი ვარიანტი. საუბრობთ თემაზე. როდის გადმოდგავს ნაბიჯებს, რას ფიქრობს? პირველი. ეხლანდელი ურთიერთობა. მეორე. რას ფიქრობს თქვენზე? მისი განწყობა თქვენს მიმართ. მესამე. მისი ჩანაფიქრი. მეოთხე. რატო მოხდა ეს, რაც მოხდა? მეხუთე. რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი? ტაროს რჩევა მეხუთე. პირველი. თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა, თქვენ ეხლა, თქვენი მდგომარეობა. თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა არის იცით როგორი? აი რო თქვენ ძალით არის, ძალით. რომ აი ცდილობთ, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა, ჩემო კარგო. ეს ისეთი რთულია. არის პერსპექტივა, რომ თქვენი გაიტანოთ, მაგრამ მოდით აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. რას ფიქრობს თქვენზე? მისი განწყობა მაინტერესებს თქვენს მიმართ. რას ფიქრობს თქვენზე? თქვენს მიმართ არის ცოტა არ იყოს აჭრილი. რაღაც აღარ არის ის სითბო და ის სიყვარული, რაც ადრე გქონდათ. თითქოს მის ემოციებზე მოქმედებს უკვე რაღაც, გესმით, რაღაცა თითქოს დაღლილია თუ აი რაღაცა მოქმედებს მის ემოციებზე, ეს თქვენთან ურთიერთობა, რაღაცა დაიძება თუ დაძაბულია თქვენი ურთიერთობა აშკარად. მესამე, მისი ჩანაფიქრი არის, რომ აი თქვენ შეგბოჭოთ, პირდაპირ მნიშვნელობით კი არა, რომ აიცით რა არის, ბლოკადაში მოგაქციოთ, რაღაცა გასაქანი არ მოგცეთ, რაღაც აი ეს აქვს თითქოს, აი ძალიან ეგოისტურად არის რაღაცნაირად განწყობილი თქვენს მიმართ. უნდა რომ რაღაც თავისუფლება შეგიზღუდოთ, თავისუფლება, და ეს ძალიან კარგად გამოსდის. მეოთხე. რატო მოხდა ეს, რაც მოხდა? ვნახოთ აბა, მე არ ვიცი რა მოხდა. რატო მოხდა? აქ თქვენი ცრემლები ჩანს, ჩემო კარგო. მოდით აბა ვნახოთ ტაროს რა ინფორმაცია აქვს ტაროს აი ამ თქვენს დართთან დაკავშირებით. რატო მოხდა ეს, რაც მოხდა? რაც აისახა თქვენს ურთიერთობაზე. ვინ არის ეს? რაღაცა მესიჯის გამო, რაღაცა ინფორმაციის გამო, რომელიც მოვიდა თქვენს ყურამდე. მეხუთე. რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი? აბა ვნახოთ, რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი. იცით რა არის, აი თქვენ არ უნდა შეხვედროდით ერთმანეთს, მაგრამ ვინაიდან შეხვდით ხო, ესე იგი სამყაროდან, ეს
ეს არის დაშვებული და ეს იყო საჭირო ორივესთვის თქვენთვის. Რაღაცა უნდა ისწავლოთ ამ ურთიერთობიდან და აუცილებლად რაღაცას ისწავლით და მიხვდებით თქვენ ამ ურთიერთობიდან რაღაცას. Да болос тарос рчева горяба თქვენთვის тарос рчева тарос рчева თქვენთვის არის ასეთი რომ დაასრულოთ ეს ურთიერთობა ჩემო კარგო და დაიწყოთ ახალი ცხოვრება ესმით სადაც არაღერს აიქიდან უნდა გახვიდეთ რა არ გირჩევთ რომ ამ ურთიერთობაში დარჩეთ იმიტომ რომ ეს მამაკაცი თქვენ გასაგანს არ მოგცემთ მოდით აბა, კარგით, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? აბა, ნახოთ. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? როგორ განვითარდება? ჩანს გაურება ემოციების, ვიღაცა ქალბატონი ჩანს, კიდე მეორე სიყვარული რაღაცა სხვა ამ მამაკაცის ცხოვრებაში. და ამიტომ მე მგონი ეს არის მიზეზი თქვენი ურთიერთობის გაფუჭების შემოგევლე. ამიტომ გირჩევთ რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. თუ არა და მოგიწევთ აი ესეთი სულ ნერვიულობაში ყოფნა. იმიტომ რომ ეს მამაკაცი თქვენ არ გაგახარებთ. ნახეთ აი უბრალოდ აი ესეთი არგანი ამოვიდა. ნახეთ რას გიშვებათ. ძალიან აი გზღუდავთ თავისუფლებას არ გაძლევთ. გესმით, გიშორებთ თავიდან ფაქტიურად, თავიდან გიშორებთ, ძალიან ტექნიკურად და დიპლომატიურად განერვიულებთ ყველანაირად, თქვენს ნერვებზე და ემოციებზე თამაშობს. ეს იყო პირველი ვარიანტი ჩემო კარგო. შეგახსენებთ, რომ ეს ინფორმაცია არ არის საბოლოო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მიიღეთ სათქვენოდ, ვინაიდან თქვენ უკვე აი ამ ინფორმაციით ხართ გაფრთხილებული და შესაბამისად შეიარაღებული. არ არის აუცილებელი რომ ახდეს, მაგრამ შეიძლება რომ ახდეს და ამ შემთხვევაში იყავით უკვე გაფრთხილებული. იქნებით ისა, თქვენ შეიარაღებული ამ ინფორმაციით. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. რას ფიქრობს თქვენზე მისი განწყობა? მისი ჩანაფიქრი მესამე. მეოთხე. 1 3-ით მობილური მიჩნდება. მეოთხე. მესამე მისი ჩანაფიქრი. მეოთხე, რატო მოხდა ეს, რაც მოხდა? რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი და ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა. პირველი. ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა. თქვენ აქ არ ჩანხართ ერთად რომ იყოთ, არ იგრძნობა ამ არგანიდან რომ ერთად იყოთ. ეს არის უფრო განმარტოებული ადამიანის ინფორმაცია ჩანს აქ, რომელიც ეძებს გამოსავალს ეძებს აი ამ სიტუაციიდან. რას ფიქრობს თქვენზე? თქვენზე რას ფიქრობს ჩემო კარგო? და ფიქრობს რომ გადაუვლის და რომ თვითონ მშვენივრად გრძნობს თავს. მაიზამაიც მას დიდი გრძნობები არ გააჩნია თქვენს მიმართ და უფრო არის სხვა მენტალიტეტის და სხვა შეგნების ადამიანი. მისთვის თქვენი დარდი არაფერს არ ნიშნავს, ის აგრძელებს ისევ თავისებური სტილით ცხოვრებას და განაგრძობს როიტყვიან როგორც უნდა ისე. როგორც უნდა ისე. მისი ჩანაფიქრი არის რაღაცა ძალიან რაღაცა გეგმები აქვს ამ პიროვნებას და სხვადასხვაშორის აღწევს კიდევაც რაღაცას თავის ჩანაფიქრს. მეოთხე. რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა?
რატო მოხდა? ამ მამაკაც არ გააჩნია თქვენს მიმართ ის გრძნობა, რაც თქვენ გინდოდათ. თქვენ მის მიმართ ძალიან დიდი გრძნობა ჰქონდათ. კონდათ სავაზობდით ამ გრძნობას, მაგრამ როიტყვიან არ მიიღო ამ მამაკაცმა. ის არ არის სულიერების განვითარების იმ საფეხურზე, რომ ეპასუხა თქვენი გრძნობისთვის. გესმით? მისთვის უფრო სხვა რამეა პრიორიტეტული, სხვა რამეები. და მინდა გითხრათ კიდევ, რომ ეს ისეთი პიროვნებაა, რომ ცოტა ძნელიც არის მასთან ურთიერთობა. რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი? არ ხართ ჩემო კარგო ერთმანეთისთვის გაჩენილი თქვენ? ეს ძალიან ისეთი პიროვნებაა, კიდევ ზედიზედ გამოჩნდა ამ პიროვნების ნამდვილი სახე, რომ ეს არის პატივმოყვარე, თავისებურად თავხედიც, მისთვის არაფერს არ წარმოადგენს ძალიან ისე ხისტად შეყვარებულზე ზურგის შექცევა, არაფერს არ წარმოადგენს და მისი გულის ტკენა მასე სულაც არ მოქმედებს. და მოდით აბა ვნახოთ, ტარო რას გირჩევთ? ტარო გირჩევთ ჩემო კარგო, რომ გაერიდოთ ამ სიტუაციას. ეს არის კონფლიქტური სიტუაცია და როცა სჯობს ამ სიტუაციიდან გასვლა. აი ესეთი სიტუაცია აქ. ასე რომ არ გირჩევთ თქვენ, რომ მან გადმოდგას ნაბიჯები და რას ფიქრობს? აი რას ფიქრობს, ეს გამოჩნდა უკვე აქ და რა ნაბიჯების გადმოდგმაზეა საერთოდ ლაპარაკი. ამ მეორე ვარიანტშიც სამწუხაროდ აი რაღაცა ესეთი არასახარბიელო ინფორმაცია მივიღე. გოგოებო, გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას ონლაინში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით, სადაც უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებთ და ასვათ შეკითხვებს და ტარო გიპასუხებთ. ამავე დროს თქვენ მიიღებთ ისეთ ინფორმაციასაც, რომელიც თქვენ არც იცით და ვერც კი წარმოიდგენთ, გესმით? და ამიტომ არის კარგი პერსონალურად ტაროს გაშლა. შემდეგ მესამე ვარიანტი დაგვრჩა და საუბრობთ, რას ფიქრობს ეს ადამიანი და თუ გადმოდგავს ნაბიჯებს თქვენკენ. აბა ვნახოთ. პირველი, ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. რას ფიქრობს თქვენზე? მისი ჩანაფიქრი. მეოთხე, რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა? რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი? და ბოლოს, ტაროს რჩევა. პირველი, ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა თქვენ ეხლანდელ ურთიერთობაში. ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა აქ უკვე ჩანს ადამიანი მამაკაცი ზურგით შექცეული, თქვენსკენ არის ზურგით შექცეული. მას აინტერესებს მარტო საკუთარი ინტერესები და არავითარი სხვა. მას აქვს თავისი მიზნები. რას ფიქრობს თქვენზე? ნუ იცით რა არის, თქვენ გქონდათ ურთიერთობა, მაგრამ ეხლა ამჯობინებს ცალკე ყოფნას. ნუ რა არის, ეხლა ეს მესამე ვარიანტი წესეთი უნდა იყოს. და მესამე, მისი ჩანაფიქრი ამ ადამიანსაც რაღაც აქვს დასახული მიზნად და აქვს სხვათაშორის წარმატება აი ამ რაღაც დასახულ გეგმებში. მეოთხე, რატომ მოხდა? იმიტომ რომ ამ ადამიანს სხვა რაღაცა პრიორიტეტი მისთვის არის, უფრო ფინანსები და უფრო საქმე და კარიერა. იცით რა არის, ახლა აი მესამე ვარიანტს ვკითხულობ და ჩემთვის ფიქრობ, რომ აი არ არის გასაკვირი, რომ ეს მესამე ვარიანტიც ესეთი იყოს. ისე გაძნელდა ცხოვრება, რომ ადამიანებს, მე მგონი მამაკაცებს უკვე აღარ აინტერესებთ ქალი. და უბრალოდ თავის გადარჩენაზე ფიქრობს ყველა. ნუ არ ვიცი პირდაპირ, აბა სხვა რა ვთქვა, არ ვიცი, სხვა პასუხი მე არ მაქვს. ხო, აქ გამოჩნდა მამაკაცი, რომელიც ფინანსებზე ფიქრობს და უყვარს, აი ეს უყვარს კი არა და ნუ აი თავისი საქმე და კარიერა.
რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი, არა ჩემო კარგო, არ ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი, მხოლოდ ტკივილის მოტანა შეუძლია ამ ურთიერთობას და ტაროს რჩევა. აქაც გირჩევთ ტარო, რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. Ну, სასწაული პირდაპირ ისევ იგივე ინფორმაცია მოვიდა, რაც წინა ვარიანტიდან. იმ დროს როცა დაინახეთ, რომ ავჩეხე, თქვენ თვალწინ ხომ ავჩეხე კარტი? აი, სასწაული პირდაპირ. მესამე ვარიანტიც ამოვიდა, აი ასეთი, რომ იყო უგემური ინფორმაცია და არ მიყვარს მე ასეთი ინფორმაცია, რა გავაკეთო. მოდით ახლა მეოთხე ვარიანტსაც, აი ჩემი ნებით რაღაცა ისე მინდა რომ რაღაცა კარგი საციხარულო ინფორმაცია ჩემოკარგებო. ესე იგი, მეოთხე ვარიანტი. მეოთხე ვარიანტი, აბა ვნახოთ. იქნებ ახლა მაინც ამოვიდეს რაღაცა კარგი ინფორმაცია, რომ აი ესე კარგ ხასიათზე დავრჩე მეც და თქვენც. მეოთხე ვარიანტი, ვინ შემოგვემატეთ, იმათ გასაკონად ვამბობ, რომ იშლება ტაროს კარტი ასეთ თემაზე. რას ფიქრობს, როდის გადმოდგავს ნაბიჯებს საერთოდ? აბა ვნახოთ. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა პირველი. რას ფიქრობს თქვენზე? მისი განწყობა. მისი განწყობა მაინტერესებს. რას ფიქრობს თქვენზე? მისი ჩანაფიქრი. მეოთხე, რატო მოხდა ეს, რაც მოხდა? რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი? და ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა. პირველი. ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. აქაც ჩანს რაღაც ესეთი კონფლიქტური ურთიერთობა. რას ფიქრობს თქვენზე? თქვენზე ფიქრობს, ცოტა მეგონი დაიძრა რაღაცა პოზიტიური ინფორმაცია. თქვენ უნდი ხართ მას, როგორც აი საცოლეთ უნდი ხართ. აბა ნახოთ შემდეგ რა იქნება, თუ არ შეიცვალა გრამე. მისი ჩანაფიქრი არის ესეთი, ჩემოკარგვა აპირებს რაღაცას, აპირებს და ოღონდაც აიხლა დააცადეთ, რაღაცაშია საქმე, რაღაც განმარტოებას ამჯობინებს. მე რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა და არ ვიცი მე რატომ მოხდა. მოკლედ ნაწყენია ეს კაცი თქვენზე და აქ თქვენი აქტიურობა საჭირო, ჩემოკარგო, რომ უთხრათ, რომ ისი არ არის, როგორც თვითონ ფიქრობს და რომ ის დღეს ძალიან დარჩია, მას გონია რომ თქვენთან ურთიერთობა დამთავრდა, გესმით და ძალიან განიცდის. ძალიან გთხოვთ იაქტიურეთ თქვენ და მიაწვდინეთ ხმა, ან მიდით, ან აგრძნობინეთ რამენაირად, რომ ისევ გიყვართ, ისევ გაქვთ გრძნობა, ჩემოკარგო, და მოიხედოს ამ ადამიანმა თქვენკენ, თორემ ამას გონი რომ დასრულდა თქვენთან ყველაფერი. შემდეგ მეხუთე, რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი? აბა ვნახოთ, რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი. კი ჩემოკარგო, კი აი ბოლომდე არის სავსე ეს ადამიანი გრძნობებით თქვენს მიმართ. ნახოთ, აბა დავადასტუროთ კიდევ სხვა არკანითაც. ნახოთ, აბა რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი. აბა აი თუ არა, აგე ამოვიდა მამაკაცი, მეუღლე მამაკაცი, ეს არ არის საყვარელი. გესმით, ეს არის უფრო ოჯახის კაცი, რომელიც მთლიანად ოჯახისთვის არის. მთლიანად, აი რო იტყვენ ოჯახის ბურჯი. აქ ტაძარი ჩანს, ამ მამაკაცის კარიერა ჩანს, ფინანსური შემოსავალი, მოკლედ კაი კაცი ჩანს რა. და ტაროს რჩევა ამ ურთიერთობაში ახლა ნახეთ რა არის. ეს ურთი ამ ურთიერთობაში აუცილებლად უნდა გაიწმინდოს, იცი, აი ეს ნეგატივები აუცილებლად და თქვენი ურთიერთობა რო იტყვენ ახლიდან უნდა შედგეს. ახლიდან. იმიტომ რომ კაცი დგას ზურგშექცევით და ტარო გირჩევთ თქვენ, რომ თქვენზეა ბევრი რამ დამოკიდებული და რომ არ დასრულდეს. გესმით? თქვენზეა დამოკიდებული, გინდათ დაასრულებთ ამას დღესვე და გინდათ გააგრძელებთ. დღეს თქვენ რომ არ იაქტიუროთ, ეს ურთიერთობა არ დასრულებული, მინდა გითხრათ. გესმით? მაგრამ თუ თქვენ გინდათ ეს მამაკაცი, აუცილებლად უნდა იაქტიუროთ და მიიღებთ აი ასეთ მეუღლეს, ძალიან კარგს. ტაროს რჩევა არის ასეთი, ჩემოკარგო. აი ეს იყო მეოთხე დამატებითი ვარიანტი, იმიტომ რომ წინა სამი ვარიანტი იყო ძალიან ისეთი უარყოფითი ინფორმაცია, მაგრამ ამ უარყოფითმა ინფორმაციამაც არ უნდა შეგაშინოთ, ჩემოკარგებო, ვინაიდან ეს არის უფრო გამაფრთხილებელი ინფორმაცია, ვინაიდან შეიძლება ასე მოხდეს
და უფრო ფრთხილად იქნებით. Ხო, გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, კიდევ შეგახსენებთ მეორედ და სადაც ჩვენ ვიქნებით. მე და თქვენ ორნი ონლაინში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით მოხდება ეს გასაუბრება, კონსულტაცია. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. აი ასე. ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. დააკომენტარეთ ვიდეო, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, პირად ცხოვრებაში ურთიერთ გაგება და ბედნიერება და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო, ღამე მშვიდობა.